უმაკიაჟო სახეს არ გაჩვენებთ. რამდენი იტყვის ახლა ხო ვამბობდი რას გავს ეს გოგო დაუხატავი, ესეთი კომენტარები ხშირად გვხვდება ხოლმე Facebook-ს რომ ვათვალიერებ. მაგრამ ძალიან მალე ლამაზი და დახატული გამოვალ, იმიტომ რომ Oriflame-ის სტუმარი, ვიზაჟისტი იოან მრამელი დამხატავს. ნახოთ აბა როგორ გამალამაზებს. წავედით. პატივი გვხვდა წილად, უნდა გავიდე და წარვადგინო იონასის მეიქაპი. საკუთარ სახეზე. ხო. Thank you very much, and I hope that you will წელი Oriflame-ისთვის და თბილისი Fashion Week-ისთვის განსაკუთრებულია. წელს პირველად სწორედ ეს არაჩვეულებრივი კომპანია ასპონსორებს თბილისი Fashion Week-ს, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა ვარსკვლავს და აქ დამსწრე სტუმარს The One-ის მეიქაპი გაუკეთდება. აქ ყველგან Oriflame-ია. ეს კუთხე მთლიანად Oriflame-ს ეკუთვნის, დეკორატიული კოსმეტიკის ხაზს The Ones. ამ დღეების განმავლობაში მე ვაკვირდებოდი და ძალიან ბევრი ფოტო დაგროვდა Oriflame-ის ალბომში. და ყველას ჩუქნით საჩუქრებ? საჩუქრებ ჩუქნით ყველას, კი, ჩვენების მერე თითოეულ გამოსვლას ექნება კომპანია Oriflame-ისგან საჩუქარი. პროდუქტი The One-ის კოლექციიდან. დღესასწაულია Fashion Week-ზე მოსვლა მე მგონი და დამშვენებული ხელებით მიდიხარ უკან ბრუნდები, კარგია. კომპანია Oriflame-ის დეკორატიული კოსმეტიკის მხატვრული დირექტორი და პროფესიონალი ვიზაჟისტი, რომელიც ახლა ჩემს ბოლო შტრიხებს ასრულებდა ჩემ მეიქაპს. აინტერესებს ქართველი ქალები თუ მოწონს საერთოდ. How do you like the Do you like Georgian women? Oh, I like them a lot because to me they're very different from what I'm used to. You know, I'm used to Scandinavian blonde, so dark hair, brown eyes and fair skin is something different, and I really like it. Especially the eye color, which is really soft and almost like a yellow undertone, like a honey brown. Well, I think my best recommendation, if you have the eye color that you have, and this type of honey eye color, is to use a deep purple eyeshadow, because the deep purple eyeshadow is not only a good and beautiful color itself, it's also a nice contrast color. So it'll bring out the beauty in the Georgian women's eyes. Thank you. აი, გაითვალისწინეთ აუცილებლად და შეიძინეთ The One-ი. განსაკუთრებულ საჩუქრებს უკეთებთ ხოლმე ქართულ გოგონებს, ქალებს და შემდეგი რა სურპრიზები გაქვთ კიდევ? მე ეხლა საიდუმლოს ნამდვილად ვერ გავიმხელთ The One-ის შემდეგ რა იქნება, მაგრამ თვითონ The One-ი უნდა დასრულდეს დაახლოებით 40 დასახელების პროდუქტით. ჯერჯერობით მხოლოდ 15 არის წარმოებული და არის უკვე ჩვენს კატალოგებში. ანუ წლის განმავლობაში ჩვენ კიდევ დაახლოებით 20-25 დასახელებას შევთავაზებთ ჩვენს მომხმარებელს და ჩვენ ძვირფას ქალბატონებს. რაშია განსაკუთრებულობა ამ ხაზის, შეგიძლია გითხრა? მას შემდეგ რაც ჩვენი თანამშრომლობა შედგა, გავეცანი უფრო დეტალურად ამ პროდუქციას და აღმოვაჩინე, რომ მართლა ძალიან კაი პროდუქცია. მე თვითონ მაქვს გამორჩეულად საყვარელი თვალჩრდილები და მტუჩი საწყე დღესაც The One-ის პროდუქციით ვარ, ესე ვთქვათ. და საერთოდ იყენებ დეკორატიულ კოსმეტიკას ყოველდღიურად? ყოველდღიურად არა. ამ ბოლო დროს ასაკი რო გადავწყვიტე და სარკეში ჩავიხედე რომ მომემატა, მივხვდი რომ ცოტა თვალებს უნდა დავეხმარო ფანქრით და ტუშით. მე გირჩევ. კი ბატონო, მე გირჩევთ, რომ თვალებს არა ფანქრით და ტუშით, არამედ თვალის სპეციალური კონტურული კრემით უშველოთ. ორმაგად სასარგებლო აღმოჩნდა Fashion Week-ი, თან რჩევებს იღებენ ქართველი ქალები Oriflame-ისგან და თან არაჩვეულებრივი სამოსების კოლექციებით ტკბებიან. This